ესე იგი, ძალიან ბევრი კომენტარი იწერება იმაზე, რომ როგორ შედიხარ სხვადასხვა Squid Game-ებშიო. მოკლედ, უნდა დაწერთ უბრალოდ ზებნაში Squid Game და ზებნა. პირველ რიგში ამბობდება Squid Game, რომელიც არ მითამაშე, ამიტომ სამ ვიდეოში თამაშებ. ხოლო Squid Game, რომელიც ბევრს მოეწონა, არის Hexa Game. ჩაწერთ და ეგ არის პირველივია. ეს არის ის, რომელიც ბევრს მოეწონა. ეხა კიდე ვითამაშებ იმას, რომელსაც ყველა საჩვენებს. Da sana videoze gadavolt elambebse ikamdi ar da gauchka tkveni umagres arxis gamoçerao videos da laikeba da sariskilakis chartva es ki ra khteba ak es ari chorvi Squid Game sadats khmar ari moitsam შე ხარ ხმა. კარგი, ფულის ამბავი გვაქვს, როგორც ხედავთ, სკინები გვაქვს, საინტერესო დანის სკინია, თან რაღაც ტრეილი გვაქვს. ო, აქ რაღაც სერიოზული ამბები ყოფილა. უფასო ტრეილიც არის, ნახე, ქვი. და დავდივართ. არაფერი არ ხდება. კაი, დავუდოთ, ნახოთ აბა რა იქნება ამ Squid Game-ში. ხო, კიდე იცი რა ხდება, YouTube-ი გვართმევს ლაიქებს. ეს ხდება ხოლმე ყოველთვის ოქტომბერი, ნოემბერი ამ თვეებში ყოველთვის ემართება ეგრე YouTube-ს, რომ ლაიქებს ართმევს ხოლმე ვიდეოებს. ამიტომაც არ დაიზიაროთ და ლაიქით ყველა ვარიანტში. იმედია რომ მე 1000 ლაიქს ავსვდებით, იმიტომ რომ ყველა ვიდეო ცდება ხოლმე 1000 ლაიქს და მე YouTube-ი უბრალოდ შლის ამ ლაიქებს. ამიტომაც არ დაიზიაროთ ყველა მომდა ლაიქით, რომ მე ერთ ავსვდეთ 1000 ლაიქს. ეხა კიდე უეჭველი ვიცხებთ. Всё, დაიწყო. მოკლედ, როგორც ნახეთ, ძალიან ბევრი ნაირი Squid Game-ის თამაშია Roblox-ში და თუ გინდათ, რომ ყველა გავტესტო და გავიარო და გადავიღო, ამიტომაც და კომენტარით ეგრო ნახე სხვადასხვა Squid Game-ების თამაშებიცო და აუცილებლად ნახო ყველას. მოკლედ, თან თუ თქვენ ისეთ რამე თამაში შეგიძლია დააკომენტარო, რომ აი ეს ნახეო და აი მაგას ნახავ. ესე იგი, აქ ნახეთ, აქ ხდება, შეგვიძლია ხელი უკრად ვიღაც სხვას, აი ესე. ნახეთ, როგორ დავაგდე ეს. ამიტომაც ეს Squid Game-ი უფრო მაიმუნურია ვიდრე სხვა. ოპ, წავიდა. ამას მოკლავენ ახლა როკარი ხელი? რა თუ არ მოკლეს? ისე თუ არ მოკლეს? რისთვის ყავ ხელს? ჩემ მომდეს მოვიძინენ. ო აი ეგრე. აა მაგარია. ამდენივე ჩალენჯი და პოლოს. ბოლოს ვისაც ვეჩალიჩებოდი ისის მოკლეს და ვინც მე დამაგდო ისის მოკლეს. ეს ანერტად ისე. სერამეთ მივიწიოთ ახლა წინ. ისინი დავაგდო. ერგისოგა, მოდი ეგა. ა? ერგი შოგა უნდა დაიცი. ის ვინ შემოვიდა? სადა დარჩა? შეოდები შემდეგ თუ ის დედა მეორე ტურის დაიწყო ხახნო. უეჭველი ლაიქები არ უნდა დავიწყო თქვენ, მაგიტომ აუპაც უცებ გამოვიწერთ და ლაიქებს არ არ გიქნე ჯერეგით ამბები. აქ ემოუთებს გაკეთება შეიძლება? ოა, კი. ოო. არა, ესეთი რთული როგორც წინა Squid Game. ისე ნახეთ წინა Squid Game-ის ვიდეო, ძალიან რთული Squid Game-ი ვითამაშეთ და წავაგეთ რა. პირველად მომიდა Squid Game-ის წაგება. და ძალიან მართლა რთული იყო ეს ამოჭრის მომენტიც. შინაგლოსა კეთებ. დაინახე რა მიქნა? ხელი შეშლა უნდა. დაინახე ამოიმუს, ხელი შეშლა უნდა და? ნახე, ნახე ისიც ხელს უშლის იმას. რა უცუდა თუ შილიან ხელს, ხო არ გადაობ. ნახე, ნახე, ნახე რა ცუდები არიან. თვითონ მორჩენ, ნახე ხელს უშლიან ხელს. ო, აქ რა ხდება? ისა, ჩაბნელება და ცემები? Konga, it's time to rest. Rest, rest, rest. Ანუ მესამე ტურამდე ვითომ ხარამია? აა, ნახე, კარგი ძილიო. ძილინებისაო. Guy but, აქ ისეთი მებზამებსაც შეგვიძლია. ის ნახე სადავიდა.
ეი, რა გინდეთ, მო? ნათიანათია გინდეთ. ძმარი, მაგრამ ნათიანათია. ნათიანათია მცემო. ეი, ნათიანათია მიტყავს, ხო არ გადავ. ნათიანათია სიმედი მქონდა, რომ არ მოკავდა და რა მიქნა. ხა დავ ნათი. დავ ნათი, მაგრამ რა მიკეთე. ნათი, რა გამიკეთე ნათი? შენს და აი მასაც გავიყოლებ. ვახჩი. ის ვინ არის აქ? იმას უფრო დაბალი სიცოცხლე აქვს. მე გამომეკიდოთ. ოპოპოპოპოპო. შენ ვედო ფში. არა მოდის. შენ გადავრჩი თქვენი? ის ნახე, ნახე. ეს ნახე სპაიდერმენი ნახე. როგორ მოხდა და ნახე. ჩეთერია, მაგარი რაცა იყო ძა. როგორ მოხდა და ლოგინებზე? ძორკაც მოხსენ. სამ დოლში დღედო. თუ სანის ხაგენი აი ეგით იმალება ვიღაცა. ნარუტო, ნარუტო. რუდ. მოსია. ჩამო ნარუდ. მოდი. ო ის ნარუდი რაღაცა სერიოში ალირო არის იმას ვაუმსკავს. სახელი რაღაც ეგეთი აქვს თითქოს. ე ნარუდ სპაიდერმენი ხარ? აჰა, ყველაფერი კარგად იყო. ეხლა ვინ შეიძლება დარბიან ისინი რომ მოკლა მაგარი იქნება ძან. ნამდვილად დავრჩით. ძან ცოტანი. ნარუდ სადახ. აუ მაგარი იქნება ვინ შეიძლება დარბიან რომ მოიკლოს. ოუ დაიცაბა სიტუაცია. უკვე დრუბორ დავალაიკოთ. YouTube-ი აქამდე წაკვერთვნა უკვე ლაიკებს. შეუწევთ აბა ხوار წაკვერთოთ უკვე თქვენი დალაიკებული. აუ მე მგონა არ დაუწერი არა და წავიკითხე და ქართველი მეგონა. ვიყოდები და კლიკე ჩვენ იმაც. აუ კარგი რა, ყველაზე ცუდი წაკების მომენტი. ყველაზე ცუდი ტური სადაც შეიძლება წააგო. რითია კლიკებს ეგეთი? კარგი რა, ვაფშე რა კლიკებია ჩემები. ვა ფული მაინც მოგენახე 50 დოლარი მომცა მაინც. ანუ რო წაგი მაინც რაღაც ხდება. სკინებს შეხდება. აა 500 დოლარი მინდა იერაკის სკინს. და რაღაცა დასასმელი სკინი არის ალბათ. საინტერესოა, აბა კიდევ სადოთ რა გამოგვივა. კიო დაიწყო. აუ რო შეკარი ხელი. აუ გუნი აზრი არა ხამ ხელის უკვე საერთოდ ეგა დებილობა. მე რა ხიძე უფრო გამგოდგება რა. ხიდის ამბებში უფრო გამოსადეგი იქნება. გოგონი, ცოტა ხანი. წამოწეკით რა. გამატარა. მაიმუნრბა. აი შეხმლიანი მინდა დავაქციო. მაგრამ გონი ჩემზე ადრე გავა. ოპ. ო გუგუ შეტო ვაგდი მარტო. მაგაც არაკაცურობას აკადგილი. შეიძლება ბიჭი დავაგდო. ის იმას მიძებს კიდე. ის ის მაგარი გაც. ის ის ალკეს ხომს დაძებს. ოღონდ ეს გუგუ მომძებს. ბიჭი უგრე. დაロჯბა. ოპ, მოდი, მოდი. ო! ეი, ხატო, ჩეთერობა, რატო არ ყავთ? იუგატია, შენ ის არ ხარ? თუ სხვა ხარ? ეი! ა, დებილობა ეს ხელის კურა. ტყუილად არის ვაფშე თამაში. აი, დადიან იქით გადავლე. ნოგადოვნე გადმოსვლა შეუძლია როგორც ჩანს. შენ ნამცხრის ტური მალე უნდა ქნა, თორე ხელი შემიშილია მე დავახტებიან თავზე. ამიტომაც აჩილვა მალე უნდა გავიაროთ ეს ტური. ოპ, ოპ, ოპ. შეო. სანამ დამახსენ გადავრჩი. შენ მოკლე რაღაც ღამე და ამბები გამოტავე, დიდი არაფერი იყო. ამიტომაც დაგოთ ახლა იმედია, ახლა მაინც გამიმართლოს გუნჩი და შევეჭიდებით აკაურობას და გავწევთ. გონი გამიმართლებს ავი რაღაცა ძლიერი ვიღაცები ჩანან. ჰოვიჯები. შეძლებთ ამას. ჰა? წავიდა მივაკლიკეთ ახლა.
კი, იوانად გურებს. უუ, გვეწევია, გვეწევია. გვეწევია მთლად. სტრილდუტ კი არა და ჩკარა. ძლიერად უფრო. ე, ვიმე მხელი აუშვას ეგიტო, წიაღმდეგის ხარეს, ორე. ცუდათა ჩვენი საქმე. ის ავტოკლიკერი აქ როგორი იქნება საინტერესო. შეო მოვიგეთ, ეგ არის ლივს, შემდეგზე გადასვლა შემიძლია. ამას ვერ გადავაგდებ. ეხლა ცოტა დარჩა. გონი ვერ ვარდებიან, თორე გადავარდებოდა უკვე. კარგი, ნახოთ ეხლა რა იქნება, ბო. ო, ჩვენი ჟუბა მო, ანუ ის ევერი და ოდი არ არის, ანუ რა ქვია, კენტი და ლუცი თემა არ არის აქ. უშო, ძალიან კარგი სპეციფიში, დებილობა არ აქვს შემიძლია კენტი და ლუცი. თუ შენ ეგრე ფიქრობ და ლაიკი გამოიწერე. ოპა, წავიდა, წავიდა, ჩემი კაი. აა, ჩეთერია, ნახე. ამ მოწმეს თან თან მიხდის. ნახე, პრომო თამაშია ის. მაგეთ გამიმართა პროსთან მოხდი. ნახე, რა მაგრა თამაშობს. თან ამ მოწმეს თან მიდის თვითონ. ვახ, ჩემი ხوارგადო. შემდეგ მაპებზე ასიზავს ნეტა. შო? მეგარი სვინარი ჩი მისტერ ვალკა ბლოქსი ვინახარ ის ასკინი აქთან ეს ინა ეს არის სოლოთაც შემდეგ მაპზე ალბათ ეს მოიგებს გაგონადგურებს ახლა გადაგხვს სახეში ალბათ ახაც ეგეთ იქნება ახდება რამბიფია ოო ეს იქ წავიდა აქ რა ხდება აა ეს უბრალოდ ჩოლებრივი თამაშის ის არის რეიტინგი 19-199 მოგება აქ რამბავია კოლე ლოგინებში იყო, სათო გაიხსნ. კიდე ღამია? რა მიჯერა? რა ხდება, შენი კაი? კიდე ღამია, ხო არ გადაო? ვიხა ამის რა უნდა, ე? მაღლა არის ხალხი? აი, აქ არის. არავინ არ აპირებს, არავის მოყავს? საინტერესოა, იქი დავთვალოთ. ოპის ვინ აგდიათ? თოცხალია? თუ მოკვდა და ვერ გააქვს თამაში. აბა, დავთვალოთ, კარგად ზედმეტი რომ არავინ წამოვიდეს. ეშკადეთ. არავინ აღარ ჩანს. აი, აი, აი. ოპა. დიდი შემომაკვდა. სად წავიდა? მაღლა ძრო, აუ შე მაიმუნო შე. პარკურისტი ხარ ძმა? მოდი აქ. მაინც აუ რა ანგარბია. ყველა შეშინია და არ თამაშობენ. კარგი ხო, დაველოდოთ შემდეგ თუ ჟანდაბას. ველოდოთ ესე ვიჯდით და ვიძინოთ. მოგითხეს დაიძინოთ, ხო და დავიძინოთ. შეო გავიღვიცით. ოპ, მოდი აქ. მოდი აქ. გაიცინე ხე იქ შემოიე. ისინი პროსტა იდგნენ იქ. აბა, აუ, ოდი და ის მაინც არის ეს დებილობა, кай, ხო ჯანდაფს. აქ რაღაც პილიქით იყო, 5-ით დავიწყე და რა 10 მიმით. ნუ არ ვიცი, აქ 8 რაუნდზე თუ არის, ხა მესამე რაუნდია. ორჯერ გამოიცანე. ეხლაც გამოვიცანი. აა უბრალოდ უნდა გამოვიცნო რამდენ რიცხვი დასახელდება. კარგი, მოდი ისე ივენს იქნება გამოვიდეს. აბა, ე, ყველა გამოვიცანი, რაღაც გენიალურობა. მოდი ისე ივენი, აბს მოიგე. 5 რაუნდი იყო აქ მარტო? ხო, მოგეთ მოიგო იმათ, ვისაც 0-ზე მეტი აქვს, გასაგებია. რამდენი დავრჩი ძალიან მაინტერესებს. ეხლა წესით ფინალური თამაში უნდა იყოს. სამ ისე 4-ნი ვარ გადაო, არავინ არ წააგო? რანაირადე? არ გიოსები ხო რომ მოგზები? მეგობრო მაგა მომიქცანა. არ მინდა ბალობა. ტიმ დი ტიმ დი დი. მალე ვიღაცა მოკვდება. მალე ვიღაცა მოკვდება. მეგობრობა? ვა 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 ვა. დაჟე ხა დავიწყეთ უკვე. ოო, ვიღაცა ცოტაში ეცხლია. აუ, ორი ერთი და თამაშობენ, ნახე. ერთმანეთს არ უტყავენ.
ოჰო თითქმის თითქმის მიდი მოკალით მანე ბიჭებო არა მე მოკლა მაშინ მოდი რაღაცა გითხრა რაღაცა გითხრა მაგარი ამბავი გავი რობოქს მიცი მეორე როგორ აიყო მოდი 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 მე რობოქს მოკს ოპ მეც ისი პარკური შმარკური რთული კი არა ამაზე ხტომიელო ამა თქონია რთულია აი მე ხელ მივხვდი რატომ უნდა ესე მეგობრობაზე აი იარაკი ვაფშე არ დანიშ რა ფერი მიქნათ რაღაც ეგეთი რაცა ო მოდიან მოდიან ბიჭები აბა აბა მოხვდით ო აბა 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 ოპ წავედი აქეთ რა ფეციით აბა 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 მიჭებით ოპ იქით მიდივარ შეგახმეთ ო აბა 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 ცოტა დაგჭა ხო აკერები ხართ რა დადახართ აბა წავიდა ფინალური შე აბ შო ის იყო ფინალი არისო ო 200 მაქვს ნახე წავიდა სკინი გავხსნათ აბა ა ვერ გავხსნი 500 მოკეთ ახნო დავასრულებ ამით თუ მოგწონს ლაიქები არ დაიშეროთ მედი ეთ არ მომიწონა ეს Squid Game მაგრამ ანუ ვიდეო თუ მოგწონათ მაგითომ დალაიქეთ თორე თამაში მე არ მომიწონა ეს Squid Game ჰექსა გეიმი ჩემზით უკეთესი იყო და სხვა Squid Game-ებიც აი ის იყო საინტერესო სახიდან რო გაგუჩით რო წავაგეთ ეგეც ნუ გამოცადო უჭველი მოკეთ ვიდეო თუ მოგწონათ ლაიქი არ დაგავიწყდეთ შეხვდებით კიდევ ვიდეოებში ნახვნის